შენ თუ ეკლესიას და პატრიარქთან მიდიან ხოლმე, ჩვენ ვიცით რომ ხშირად სტუმდობენ რეზიდენციაში, რო უყურებ ამას, რომ ეს ხალხი ესე ლაძღავს, თათხავს პატრი, რაღაცა მიიღეს საკანონმდებლო დონეზე, აიყვანე, აი როგორც უნგრეთმა გააკეთა. უნგრეთი არის ევროკავშირის და ნატოს წევრი ქვეყანა. კი არის ეხა გამოითქვა შეშფოთებები, რომ დაუწუნეს უნგრეთს ის, რომ მაგალითად LBGT პროპაგანდასთან დაკავშირებით, რომელიც მათ მიიღეს საკანონმდებლო დონეზე გადაწყვეტილებები, თქვენს რომ არასწორია, მაგრამ ეხა ვერავინ ვერ დაიბარებს ეხლა იქ ორბანს და აუწევს ხურს და სიტყვაზე დაემუქრება იმას, რომ ეხა თუ არ შეცვლით ამ კანონს, ეგრევე სანქციას გაგიტარებთ, ვერ გაუბედავს, იმიტომ რომ ქვეყანაა და ჩვენ სამწუხაროდ ეხლა არ ვიცი, ყველაფერში ერევიან, მოსამართლეების დანიშვნა იქნება, საარჩევნო საკითხები იქნება, მაგრამ ამაშიც რომ ქვეყნის სასიკეთოდ ერეოდნენ, კიდე ხო ამას აკეთებენ მხოლოდ ნაცმოძრაობის სასარგებლოდ, თორე აქაც რომ ერეოდნენ რაღაცა იმ კუთხით, რომ მართლა რაღაც სიტუაცია გამოსწორდეს, კიდე ხო